კი ბატონო, უფრო მაგარია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი. ახლა ჩვენ დაბრძანდით. საჩუქარი მომიტანეს. ამაზე უკეთესი საჩუქარი არ არის. უყურე, საჩუქარი ყოველთვის არის, აი წიგნი უნდა აჩუქო ადამიანს. შენ ხო ბლოკნოტებს კარგად. აბა რა. ქეთი, ესეც ხდება ცხოვრებაში. ბევრი შვილი უნდა გყავდეს, ბევრი შვილიშვილი უნდა გყავდეს და ყველას უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ ბაბუას, ბებიას, ძმას და საჩუქრები გაუკეთონ. ჩვენ ახლა გვაქვს საჩუქარი, აგერ კანფეტი გვაქვს, ღვინო გვაქვს, დასაკლები ჩაი გვაქვს. მარი გაიცანით, მარი ჩემი შვილიშვილები არიან. ეს არის მარკოზი, ეს არის ნატალი. უყურეთ. ჩვენ საჩუქარი გავუკეთეთ, კანფეტი, ხო? ჩვენ ა? ამდენმა ახლა რითაც ეს მოგვიტანა, იმით იქით საჩუქარს უკეთებ კანფეტს, ხო? გიყვარს კანფეტი? მე არა. აი მარკოს. მარკო, შენ კანფეტი. მადლობა. თქვენ დავიყოთ. და კი, უყურე როგორ იყო. მარიამ, უყურე რა მითხრა.